მე უკვე 18 წლის გავხდიო რა. შვილი ეუბნება მამას და დრო უკვე ნება დამრთოო რომ ლიფი ვატაროო რა. აჰა. შენ ბიჭო კარგი, მეორეცა აქ ამას. აბა. მაგრა ფეხებზე მკიდია 18-ის ხარ თუ 38-ისო რა. ხვალიდანო. Ar da gina cum ag mini iubkit sahildan pe higat ga, ga ige bicio. Ga ige bicio. Ga ige bicio. Ama ujaci, ga ige bicio.